გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს კი თქვენ ამ პოდკასტში მოისმენთ ჩარლზ ბუკოვსკის 30 ციტატას. შესავალი. გერმანული ფესვების მქონე ამერიკელი მწერალი ჩარლზ ბუკოვსკი ეგრეთ წოდებული ბინძური რეალიზმის სტილში წერდა. ისე რომ მის ნაწარმოებებში პერსონაჟები, საგნები და მოვლენები არაა შელამაზებული. პირიქით, ის უხეში და აგრესიული ფორმით აღწერს რეალობას, ისეც როგორიც არის ის რეალობაში. ციტატა პირველი. კარგია, როცა გაქვს წასასვლელი, მაშინ როცა ყველაფერი ძალიან ცუდადაა. ციტატა მეორე. ცხოვრებაზე ჩემი შეხედულებიდან გამომდინარე, ჩემთვის მთავარია ადამიანებთან ურთიერთობას თავი ავარიდო. რაც უფრო ნაკლებ ადამიანთან მიწევს ურთიერთობა, მით უკეთ ვგრძნობ თავს. ციტატა მესამე. მარტოობა მაძლიერებს. მის გარეშე ისე ვარ როგორც მშიერი და მწყურვალი. მის გარეშე გატარებული ყოველი დღე მასუსტებს. მე არ ვამაყობ ჩემი მარტოობით, მაგრამ მე მასზე ვარ დამოკიდებული. ციტატა მეოთხე. ზოგადად მე ცუდი ვარ, მაგრამ როცა მე კარგი ვარ, ეშმაკმა დალახროს, ისეთი კარგი ვარ. ციტატა მეხუთე. უბრალოდ იცხოვრო სანამ არ მოკვდები, ეს უკვე მძიმე შრომაა. ციტატა მეექვსე. უმადურობა და უხეშობა ბადებს პირად ჭეშმარიტებას. ციტატა მეშვიდე. როცა შენ მთვრალი ხარ, სამყარო უწინდებურად სადღაც გვერდითაა, მაგრამ ის ყელში მაინც არ გიჭერს. ციტატა მერვე. სამყაროს გადარჩენა რომ დაიწყო, თითოეული ადამიანი ცალ-ცალკე უნდა გადაარჩინო. ყველას გადარჩენა ეს რომანტიზმია თუ პოლიტიკა. ციტატა მეცხრე. უკიდურესი ნაგავის ხელვა ეკრანებზე ადამიანებისთვის იმდენად ჩვეულებრივი გახდა, რომ ისინი ვერც კი აცნობიერებენ, რომ ნაგავს უყურებენ. ციტატა მეათე. დეპრესია და თვითმკვლელობა ხშირად არასწორი დიეტის შედეგია. ციტატა მეთერთმეტე. მწერლები ეს სასოწარკვეთილი ხალხია და როცა მათ იმედი უჩნდებათ, ისინი ვერ ახერხებენ წერას. ციტატა მეთორმეტე. 25 წლის ასაკში გენიოსობა ყველას შეუძლია. აი, 50 წლის ასაკში ამისთვის რაიმეს გაკეთებაა საჭირო. ციტატა მეცამეტე. პატიოსნება ტალანტს იშვიათად წაადგება. აი, იღვალი სხვა საქმეა. ტალანტი მას ყოველთვის ფეხდაფეხ დასდევს. ციტატა მეთოთხმეტე. საქმე ცუდად მიდიოდა, მაგრამ არავინ იცის საით. ციტატა მეთუთხმეტე. რა თქმა უნდა, შესაძლებელია ადამიანი გიყვარდეს, თუ მას ძალიან კარგად არ იცნობ. ციტატა მეთექვსმეტე. სამყაროს პრობლემა იმაშია, რომ განათლებული ადამიანები სავსე არიან ეჭვებით, ხოლო გაუნათლებლები თავდაჯერებულობით. ციტატა მეჩვიდმეტე. თუ კი ადამიანის მოტყუება მოახერხე, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ის სულელია. ეს ნიშნავს, რომ შენ იმაზე მეტად გენდობოდნენ, ვიდრე სინამდვილეში იმსახურებდი. ციტატა მეთვრამეტე. სილამაზე ეს არაფერია. შენ თვითონაც არ იცი როგორ გაგიმართლა, რომ ლამაზი არ ხარ. თუ კი ადამიანებს მოწონხარ, იცი რომ საქმე სულ სხვა რამეშია. ციტატა მეცხრამეტე. თუ კი თქვენ სინდისი სულ აღარ შეგრჩათ და იცით, ეს მაშინ უნდა იცოდეთ, რომ თქვენ სინდისი ჯერ კიდევ შეგრჩენიათ. ციტატა მეოცე. არის დღეები, როცა ჯობია საწოლიდან არ გამოხვიდე და პლეჩში თავიც ჩარგო. ციტატა 21. თუ ნაბიჯვარი ხარ, ესე თქვი, თორემ სხვა ვინმე გეტყვის, მაგრამ თუ მე გეტყვი პირველი, ამით სხვებს განვაიარაღებ. ციტატა 22. პირველი რაც მე შენში მომეწონა, აი ის, რომ შენ არ გაქვს ტელევიზორი,
თქვა ლიდიამ. ციტატა 23. მე მეტისმეტად კარგად ვიცნობ საკუთარ ნაკლოვანებებს, იმისთვის რომ საპასუხოდ სიყვარული არ მოვითხოვო. ციტატა 24. იყო სიკეთის და ბოროტების მიღმა ეს ჩვეულებრივი მომენტია, მაგრამ იმისთვის რომ ვიცხოვროთ ჩვენ, ერთ-ერთის არჩევა მაინც გვეხდება. ციტატა 25. ზოგიერთ ადამიანებს არ შეუძლიათ ჭკუიდან გადასვლა, ამიტომაც მათი ცხოვრება საშინლად მოსაწყენია. ციტატა 26. თუ არ შეგიძლიათ იყოთ ჯენტლმენი, მაშინ ღორი მაინც ნუ იქნები. ციტატა 27. იპოვე ის რაც გიყვარს, თუნდაც მოკლას. ციტატა 28. მე არ მჯერა, რომ სამყაროს შეცვლა შეიძლება უკეთესობისკენ. მე მჯერა, რომ შეიძლება შეეცადო, რომ ის არ გახდეს უფრო ცუდი. ციტატა 29. ყოველთვის გამოჩნდება ის ვინც შენ დღეს გააფუჭებს და მთელ ცხოვრებასაც. ციტატა 30. ვფიქრობ უნდა დავლიო, დალევა ყველას სჭირდება, უბრალოდ მათ ამის შესახებ არ იციან. დასასრული. მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.